უკვე ბევრი ვიდეო ამბობთ, რომ სამყარო ფართოვდება, რაღაც წერტილები სამყაროში ერთმანეთს შორდებიან, რაც უფრო შორსა უფრო სწრაფად შორდება თურმე, და მოდი გავარკვიოთ, ანუ ცოტა უფრო უკეთესი ვიზუალიზაცია გავაკეთოთ ამის და ცოტა რიცხვებსაც მივხედოთ, იმიტომ რომ სულ ჰაერზე ხوار ვილაპარაკებთ. და მოდი ავიღოთ რაღაც ბადე, წერტილების რაღაც ბადე და დავაკვირდეთ, ესე იგი 3-4-ზე წერტილს, კერძო წერტილებს ავიღებ და დავაკვირდეთ როგორ დაშორდებიან ერთმანეთს სამყაროს ბრჭყალებში, სამყაროს გაფართოების შემდეგ. და თქვაც რაღაც ეს იყოს ლურჯი წერტილი, ეს იყოს თქვაც ვარდისფერი და ეს იყოს მწვანე. ცოტა უკეთ რომ დავინახოთ რა ხდება. ესე იგი, გაფართოვდა სამყარო, რაღაც დროის შემდეგ ისევ ვაკვირდებით აი ამ სისტემას. და რას დავინახავთ? დავინახავთ რომ თქვაც აქ სადღაც თუ არის ვარდისფერი წერტილი, მაშინ სადღაც აი აქ იქნება ეს ცისფერი წერტილი, აი აქ იქნება მწვანე. და ნუ დანარჩენ წერტილებსაც მოდი დავიტან ოღონდ ყვითლად. და ანუ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რომ ეს არის უბრალოდ რაღაცა ნაწილი სამყაროსი, რასაც ვაკვირდებით, ხო? ანუ რაღაც, თქვათ, რაღაცა გაჭიმოვადი მასალა წარმოიდგინეთ, ბრტყელი თუნდაც, და რომ გავჭიმოთ, როგორ შეიცვლება მაშინ ამ წერტილებს შორის მანძილი, ხო? შეიძლება სამყარო საერთოდ უსასრულოა, მაგრამ მაინც აი ასე ფართოვდება, ეს წარმოვიდგინოთ. ახლა თუ დაუკვირდებით მაგალითად რაღაც ორ წერტილს. ესე იგი, აი ამ ორ წერტილს შორის თავიდან იყო უფრო მცირე მანძილი, ანუ თავიდან ქონდა რაღაც მცირე მანძილი და ახლა იგივე მცირე მანძილს პლუს კიდევ რაღაცა პატარა დელტა X-ი გახდა, ხო? ანუ რაღაცნაირად გაიზარდა ამათ შორის მანძილი. მაგრამ ზუსტად იგივენაირად შეგვიძლია ვთქვათ, ანუ თანაბრად დაშორებულია ცხადია ეს წერტილები, ანუ ეგეთი ბადეა ვიღე რომ განვიხილე უბრალოდ ერთმანეთისგან თანაბრად დაშორებული, ну, რა თქმა უნდა, ჰორიზონტალურად და ვერტიკალურად, დიაგონალზე ვერ იქნება თანაბრად. და ახლა იგივენაირად ეს ლურჯი მეორე ყვითლისგანაც არის იგივე მანძილით დაშორებული და რომ გაიზარდა სამყარო, აქაც თავიდან რაღაც მანძილი რაც გქონდა ამათ შორის, რაღაცა X-ი. აი აქ გვაქვს ეგ X-ი. და კიდევ გაიზარდა ამათ შორისაც მანძილი დელტა X-ით. მაგრამ ახლა ამ ორ წერტილს თუ განვიხილავთ, ხო? ამ ორ წერტილს თუ განვიხილავთ, მოდი სხვა ფერით ვიზამ, აი ამ ორ წერტილს, ამათ შორის მანძილი თავიდან იყო აი ეს 2x-ი უბრალოდ, ანუ 2 თეთრი მანძილიაცა, 2x-ი და ეხლა 2 დელტა x-ი დაგროვდა ამათ შორის. ანუ რაც უფრო შორსაა ერთმანეთისგან წერტილები, მით უფრო სწრაფად შორდება ერთმანეთს, ანუ აღქმული სიჩქარე ბრჭყალებში ამათი დაშორების არის უფრო დიდი. შეგვიძლია ეს აი სხვანაირადაც შევხედოთ ამას და წინა ვიდეოშიც მე მგონი ვახსენე. წინა რა, რომელიღაც ვიდეოში. ანუ მაგალითისთვის რომ წარმოვიდგინოთ, თქვათ, აი აქ გვაქვს ეგ წერტილები. და უბრალოდ რაღაც ბუშტის ზედაპირზე არის. შეგიძლიათ ეს ექსპერიმენტი ჩაატაროთ, დაინახოთ რომ მართლაც რასაც ვაკეთებ ზუსტად ეგეთი რაღაც მოხდება. ესე იგი, წარმოვიდგინეთ რომ ავიღეთ ბუშტი და ამ ბუშტზე დავსვით უბრალოდ ეს წერტილები, ხო? და ნუ, რა ვიცი, პირობითად ეს გავაკეთებ ბუშტი რომ არის რომ გამოჩნდეს, რაღაც ცილე. რაღაცაა ასე, ხო? და ნუ ცოტა გადაუარე ამ წერტილებს, მაგრამ არა უშავს. თუ გავბერეთ ეს ბუშტი, მაშინ ახალი სურათი რასაც მივიღებთ, იქნება რომ უფრო გაზრდილ ბუშტზე დაშორებული იქნება უფრო მეტად ეს წერტილები, ხო? ერთი ცალი წავშალე, იმიტომ რომ ბარემ პირდაპირ დავსვამ სწორი ფერით, რადგან შევღებე ახლა უფრო მეტ დროს ვანდომებ ამ ყველაფერს. მაგრამ ნუ დაშორებული იქნება ზუსტად იგივე ლოგიკით და შეგიძლიათ მე მანძილებით გადაზრუნოთ და დაინახოთ რომ მართლაც ორი წერტილი რაც უფრო შორსაა ერთმანეთისგან, ბრჭყალებში მით უფრო სწრაფად დაშორდება ერთმანეთს. ანუ მოდი მაგას დავწერ კიდეც, ესე იგი. ყველა წერტილი შორდება ყველა სხვა წერტილს. წერტილს. და ასევე ნიშნავენ დებულება, მოდი აქეთ დავწერ ამას. წერტილს დაუსვამ ამ წინადადებას რომ ერთმანეთში არავრიოთ და ფერებსაც შევცვლი. აღქმული სიჩქარე. მოდი ესე დავწერ, აი აღქმულ ბრჭყალებში იყოს. აღქმული. აღქმული. როგორც ყოველთვის ვამბობ, თან ლაპარაკი თან წერა ჭირს. სიჩქარე პროპორციულია წერტილებს შორის მანძილის. შორის მანძილის. და აი ეს პრაქტიკულად ახლა რაც დავწერეთ მთლიანად ეს ყველაფერი არის ჰაბლის კანონი.
ჰაბლის კანონი. ანუ ჰაბლის კანონი რას ამბობს? პრაქტიკულად ამბობს იმას, რომ რაც უფრო შორს არის წერტილი, რომელსაც აკვირდები, მით უფრო დიდი სიჩქარით გშორდება ეს წერტილი. და შეგვიძლია ეს გადმოვცეთ ასეთი გამოსახულებით. სიჩქარე, თქვა დედამიწიდან ვაკვირდებით რაღაც წერტილებს, ხო? სიჩქარე, რა სიჩქარითაც გშორდება რაღაც წერტილი, რასაც ვაკვირდებით პირობითად დედამიწიდან. არის გარკვეული მუდმივა, ჰაბლის მუდმივა ეწოდება ამას, ესე იგი ეს არის თუმცა ეს მუდმივასაც მოდი პატარა ფიფქს გავუკეთებ აქ, იმიტომ რომ ცოტა უცნაური მუდმივა, გამრავლებული მანძილზე ამ ორ წერტილს შორის. ესე იგი მანძილის პროპორციული არის სიჩქარე. რითაც გშორდება რაღაც წერტილი. ოღონდ ეს მუდმივა ცოტა უცნაურია, იმიტომ რომ გააჩნია სამყაროს ევოლუციის რა ეტაპზე ვიმყოფებით, რა მომენტში. ანუ დღეს აი ასეთი არის ეს მუდმივა. რაღაც დროის წინ ცოტა განსხვავებული იყო. ანუ თვითონ ეს მუდმივაც იცვლება, მაგრამ კონკრეტულ მომენტში თუ მაინტერესებს და ნუ რეალურად ეს კონკრეტული მომენტი სამყაროს ასაკის პროპორციებზე როცა ლაპარაკობ, შეიძლება ცოტა დიდ პერიოდადაც განიხილო. კონკრეტულ მომენტში თუ მაინტერესებს რა სიჩქარით მშორდება რაღაც თქვათ გალაქტიკა, აი ეს იქნება ჰაბლის მუდმივა, რომელსაც დავწერ დღეს რა არის დაახლოებით. და მანძილი ასევე არის კონკრეტული მანძილი კონკრეტულ მომენტში, იმიტომ რომ რაც მშორდება, სულ მშორდება. ამიტომ რა მომენტშიც მაინტერესებს რა სიჩქარით მშორდება, იმ მომენტში რა მანძილზე ეგ უნდა ვიცოდე, ხო? ესე იგი ეს არის მანძილი ახლა. მანძილი ახლა, იმიტომ რომ ეს მანძილი შეიცვლება სანამ მე ვლაპარაკობ საერთოდ, ხო? სანამ ამ სიტყვებს წერდი, კიდე უფრო გაიზარდა. ну, თავის მთლიან პროპორციებთან შედარებით ოდნავ რა თქმა უნდა. თუმცა გააჩნია რა შეადარებ. და ჰაბლის მუდმივას რაც შეეხება, ჰაბლის მუდმივა დღეს, მეცა რაღაც რაღაც შემეცვალა ფუნჯი, დღეს არის 70.6 პლუს მინუს 3.1, რაღაც ცდომილება გვაქვს, კილომეტრი წამში შეფარდებული მეგა პარსექთან. ხო, პარსეკი ესე აღინიშნება და პარსეკი დაახლოებით არის 3.2 თუ 3.3 მილიონი სინათლის წელიწადი, მანძილის საზომი ერთეულია. და ეს რას ნიშნავს, რომ შევაფასოთ, აი პირობითად თუ ავიღებ, რომ აი ეს ორი წერტილი მაგალითად დაშორებული არის ერთმანეთისგან 1 პარსეკით, ხო, ესე იგი 1 მეგაპარსეკით, უფრო სწორად ბოდიში, მეგა პარსეკით არის დაშორებული ერთმანეთისგან, машин сичкаре расичкаритац шордება ай ეს წერტილი ამასთან, ну аналогиურად ეს წერტილიც ამას, ანუ ერთმანეთს расичкаритац შორდებიან, მაგრამ თქვათ აქ თუ დედამიწა არის და დამკვირვებელი თუ აქვს, მაშინ ეს расичкарит შორდება ვიტყვი, არის 70.6, ну плюс минус რაღაცა კილომეტრი წამში. რაც ну ძალიან დიდი სიჩქარეა, ხო? ანუ ყველაზე კარგი მაგალითი ახლა რაც შეგვიძლია მოვიფიქროთ არის, რომ ну დაახლოებით 1 მეგაპარსეკზე ოდნავ უფრო ქვემოთ სადღაც, ესე იგი 1 მეგაპარსეკი არის 3.3 მილიონი სინათლის წელიწადი, ხო? და 2.5 მილიონი სინათლის წელიწადი თქვაშორებს, ანუ ვართ დაშორებული ანდრომედასგან. ესე იგი ანდრომედა არის, ну, სადღაც რაც გამოდის, სადღაც 50-დან ახლო კილომეტრ წამის სიჩქარით გუშორდება ჩვენ. ოღონდ ისევ ეს სიჩქარე სინამდვილეში ცოტა ისე უნდა შევხედოთ, ანუ თვითონ კი არ გარბის სადმე. უბრალოდ ჩვენ შორის სიურცე ფართოვდება. ეგაა მთელი იდეა. წეღან შეიძლება 1 პარსეკი ვთქვი, 1 მეგაპარსეკი არის მილიონობით სინათლის წელიწადი, თორე 1 პარსეკი არის 3.2-3.3 სინათლის წელიწადი, ეგრე უნდა მეთქვა. ახლა ანალოგიურად, ან რა თქმა უნდა, ეს წერტილი შორდება ამას 70.6 კილომეტრ წამით, მაშინ ორჯერ შორი წერტილი რომ ავიღო, ანუ აი რომ ავიღო აი ეს წერტილი, ოх, ვერ გავაკეთე კარგად. ამათ შორის მანძილი რა არის, ხო? 2 მეგაპარსეკი. იმიტომ რომ თანაბრად დაშორებული არის ეს ამისგან და ამისგან და ეს ერთია. რაც ნიშნავს იმას, რომ მაშინ ეს შორდება ორჯერ უფრო დიდი სიჩქარით, ანუ შორდება 141.2 კილომეტრი წამში, კილომეტრი წამში სიჩქარით. და მარტივი წარმოსადგენი არის ალბათ, რომ თუ ანდრომედაზეა საუბარი, რომელიც დაახლოებით კარგი მიახლოებით 1 მეგაპარსეკითაა დაშორებული, ან თუნდაც ნახევარი რა მნიშვნელობა აქვს და ასეთი სიჩქარით გშორდება, ან ამის ნახევარით თუნდაც, და ამ დროს უახლოესი გალაქტიკაა და მილიარდობით გალაქტიკაზეა საუბარი, თან ეგეც მხოლოდ ხილულ სამყაროში, მარტივი წარმოსადგენია ხილული სამყაროს კიდეში თუ დავაკვირდებით, რა სიჩქარეებზე უნდა იყოს ლაპარაკი და თუ შეგიძლიათ გამოთვალოთ კიდეც, იმიტომ რომ ახლა უკვე კანონი იცით, რა კანონითაც შეგიძლიათ დაითვალოთ რა სიჩქარით გშორდება რაღაც წერტილი სამყაროსი, იმის და მიხედვით თუ რა მანძილზეა ჩვენგან, როცა მუდმივა არის, ну, გარკვეული სიდიდე.